საღამო მშვიდობის სამეგობრებო და საღამო მოვიდა. კვლავ 19:45 და ჩვენც მოვდივართ. სად მოვდივართ? საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube-ზე. რისთვის მოვდივართ? აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ მოვდივართ იმისათვის, რომ გაცნობოთ. დღეს გაცნობებთ იმას, რომ საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube-ზე იწყება ყოველ საღამოს ლოტო 535 ოქროს ბურთის და დღევანდელი 2791 პირდაპირი ტირაჟი 279.000 ლარზე მეტი. ჯეკპოტი და 57.000 ლარზე მეტი. მეორე კატეგორია დღეს პარასკევია ორმაგი ლოტოს საღამოა. მეგობრებო, ჩვენ დავიწყოთ 3 2 1 აბა და პარასკევის საღამოს იცით, რომ ჩვენი YouTube არხის გათამაშების YouTube არხზე გათამაშების შემდეგ 1 საათში რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი გამოშვება 800.000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და რეკორდული 400.000 ლარს რომ გადააჭარბა მეორე კატეგორიით. ასე რომ ლოტო.ჯი-ზე შედით და სწრაფად შეიძინეთ ონლაინ ბილეთები. ჩვენთან კი დაიწყო გათამაშების პირველი ბურთით და ის არის 15 2791 ტირაჟი. 15-მა გახსნა იგი მეგობრებო. დღესაც გავაკეთო ეს რაღაცა ოქროს ბურთზე, არა, არ გავრისკავ. რამე არ დაუზიანო მერე ბურთებს. 22 არის მეორე ბურთი. ოქროს ბურთო. ამოდი. არა, მთელი ძაით არ გავაკეთე და მაგიდო. სამაგეროდ 17-მა გაიგონა ჩემი ოქროს ბურთო, შენ გეძახიან და შენ წადიო 17-ს უთხრა და ჩამოგვიგორდა 17 ჩამოგვიგორდა მესამე ბურთად მეგობრებო. შემდეგი ბურთი რა გვაქვს? 7-იანი. ვაუ, 17-ის შემდეგ 7-იანი, ერთიანის გარეშე 7-იანი არის დღეს ჩვენთან და აბა ბოლო ბურთი რა გვაქვს? ჰეი ერთი ნახვით შეყვარების გჯერაო? არაო, მაშინ მეორეჯერ ჩამოვივლიო. ძველი ანეკდოტის არ იყოს. ერთიანი ჩამოგვიგორდა მეგობრებო ბოლო ბურთად 2791 ტირაჟი გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ. საბოლოო კომბინაცია წავიდა. 15 22 17 7 და 1. შეგახსენებთ მეგობრებო შედეგებამდე რაღა თქმა უნდა ლოტო.ჯი უნდა ვახსენოთ უცებ შევიდა 6.42-ის მორიგი გათამაშების დღევანდელი გათამაშების ბილეთები შეიძლება ონლაინ და ასევე იხილა უდიდესი გართობის სამყარო ლოტო.ჯი-ზე 6.42 1 საათში რუსთავი 2-ზე გელოდებათ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ იქ 800.000 გადასცდა ჯეკპოტი და 400.000 ლარს გადასცდა მეორე კატეგორია. მოკლედ ფანტასტიკური რაღაცები ხდება იქ, იქაც უნდა მოიგოთ. ჩვენთანაც გვინდა რომ მოიგოთ რაც შეიძლება ბევრი თანხა. დღეს სამწუხაროდ ოქროს ბურთის გარეშე ვართ, მაგრამ შედეგები 991, კარგია, ბევრი თქვენთაგანი არის დღეს მოგებულებში, მეხუთე, მეოთხე და მესამეში 4-მა, ხუთმა თქვენთაგანმა იმარჯვა მესამე კატეგორიაში და ხუთ ნაწილად გაიყო ზუსტად 400 ლარი გაიყო ხუთ ნაწილად. ასეთი ამბავი იყო, გელოდებათ 1 საათში 6.42, მე ხვალ დაგიბრუნდებით ამავე დროს. აბა ყველას მოგება.